მოგესალმებით მეგობრებო, განვაგრძობთ ჩვენ პროცესს, რომლის მთავარი მიზანია, რომ კავკასიური სახლის ორი პროექტი ერთმანეთს დაუკავშირდეს. კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტი გაძლიერდეს კავკასიური სახლის ინტერნეტ დღიურის ფარგლებში ჩაწერილი ლექციებით. ჩვენმა სტუდენტებმა, ჩვენი ახალი ნაკადის წევრებმა მიიღონ დამატებითი ცნობები, დამატებითი ცოდნა და ინფორმაცია ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ საზოგადოებაში მიმდინარე მოვლენების შესახებ ან პოლიტიკური თუ სხვა ნიშნით მნიშვნელოვანი ისტორიული საკითხების შესახებ. დღეს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ. დღეს ჩვენ ყურადღებას გავამახვილებთ ჩვენს ქვეყანაში არსებულ დასახლებაზე, სუბურბანულ დასახლებაზე. Ანუ სპონტანურად შექმნილ დასახლებაზე, რომელშიც ძირითადად ღარიბები ცხოვრობენ, სადაც ძირითადად მუყაოს ყუთებში და თვითნებურად აშენებულ სახლებში ცხოვრობენ. დღეს ჩვენ სამსაუბარში მონაწილეობას მიიღებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციოლოგიის მიმართულების მაგისტრანტი ძვირფასი გიორგი ჩიხლაძე. გიორგიმ უკვე ერთი კვლევა ჩაატარა ბათუმში მდებარე სუბურბანული დასახლების შესახებ. ეს არის გამორჩეული საქმე, ამას ხაზი უნდა გაუსვათ, იმიტომ რომ გიორგი და მისი მეგობარი, ისიც გიორგი ბაცგარაძე, ერთად იყვნენ ბათუმში, ჩაატარეს იქ რამდენიმე ათეული ჩაღრმავებული ინტერვიუ. ამ ინტერვიუების ანალიზის საფუძველზე კი დაწერეს კვლევა, რომელმაც უმაღლესი შეფასება დაიმსახურა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციოლოგიის კათედრაზე. დიდი მადლობა გიორგის ჩიხლაძეს და გიორგი ბაცგარაძეს, რომ ეს კვლევა ჩაატარეს. მაგრამ რა თქმა უნდა, მეგობრებო, გამოჩნდნენ ადამიანები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომლებმაც სრულიად ენთუზიაზმზე, სრულიად საკუთარ რესურსებზე დაფუძნებული კვლევა გარიყეს და სამეცნიერო ნიშნით კითხვები კი არ დასვეს, არამედ სრულიად არაკომპეტენტური პერსპექტივიდან პროფესორის მანტიით მოსულებმა ფაქტობრივად თავდასხმა განახორციელეს ამ კვლევის ავტორებზე. მაგრამ მათ კოვზი ნაცარში ჩაუვარდათ და ჩვენ შევეცდებით ყველანაირად, რომ სრულიად უსამართლოდ დევნილ და რეპრესირებულ თემებს მხარი დაუჭიროთ აი ამგვარი ფორმითაც. თან ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ეს საფრთხეა ჩვენი საზოგადოებისთვის. გიორგი, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისათვის და მოდით დავიწყოთ ამ თემაზე საუბარი. მოდით აუხსნათ ჩვენს მსმენელს, რა არის ეს სუბურბანული დასახლება და ხვდებით თუ არა მას მსოფლიოში. ან როდიდან ხვდებით, რა ფორმებით ხვდებით და რითი გამოირჩევა სუბურბანული დასახლება ჩვეულებრივი დასახლებისგან, ჩვეულებრივი უბნისგან, რომელიც ქალაქს შეიძლება ჰქონდეს. დიდი მადლობა ლევან მოწვევისთვის, დიდი მადლობა კავკასიურ სახლს, პროექტის ორგანიზატორებს და მევისარგებლებ შემთხვევით და შესავალში, ვიდრე ამ ფუნდამენტურ და მნიშვნელოვან საკითხებზე გადავალ, მადლობას გადაუხდი ჩემს მეგობარს გიორგი ბაცგარაძეს, რომელთან ერთადაც ჩავედით ველზე სამუშაოდ, ჩავატარეთ სიღრმისეული ინტერვიუები და ვეცადეთ გამოგვეკვლია და დაგვედგინა ის მნიშვნელოვანი სოციალური საჭიროებები, რაც ოცნების ქალაქის მოსახლეობას აწუხებს და რა თქმა უნდა აღნიშნოთ ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორი მაია ბარქაია და ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას გადაუხდი ქალბატონ მაიას კვლევის ხელმძღვანელობა, რომ შეითავსა და ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია კვლევის პროცესში. მართალია, ეს იყო ამ კვლევას არ აქვს არანაირი პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ უზუსტესად მოხდა გამოკვლევა და შესწავლა ოცნების ქალაქის მაცხოვრებელთა სოციალური საჭიროებების, თუმცა ეს არის პირველი მცდელობა, ჩვენი პირველი მცდელობა და გრძელვადი ამ პერსპექტივაში რა თქმა უნდა გამოჩნდა იმ საჭიროებაც, რომ ეს კვლევა გაგრძელდეს და სიღრმისეულად ჩატარდეს და მოხდეს რეფლექსია ამ საკითხზე.
რაც შეეხება სოფლიოს მიმოხილვას, სოფლიოს კონტექსტში ამ საკითხის განხილვას, რა თქმა უნდა, საქართველო არ არის უნიკალური ქვეყანა ამ თვალსაზრისითაც. ეს სუბურბანული დასახლებების პრობლემა არის სოფლიოს უამრავ ქვეყანაში. ჩვენ 500 ჰექტარზე გაშენებულ ურბანულ დასახლებებს ხვდებით კენიაში და ყველასთვის ძალიან ცნობილი არის ბრაზილიური ფაველები, რომელიც მნიშვნელოვნად ძალიან ხშირად ექცევა ხოლმე მეინსტრიმ მედია საშუალებების დაკვირვების ობიექტივში, იმიტომ რომ იქ ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე პოლიცია შედის და სხვადასხვა რაღაცა სპეცოპერაციებს ახორციელებს და ხშირ შემთხვევაში ჩვენ უამრავ დაღუპულ ადამიანების სახელდაგვარებს ვიღებთ და უამრავი პრობლემების და გამოწვევების წინაშე არიან მოკლედ ეს ადამიანები. ბრაზილიური ფაველები არის ერთ-ერთი ამ ისეთი კომპლექსური მაგალითი, სადაც ძალიან ცნობილი მკვლევრები, სოციოლოგები ჰარვარდიდან, ოქსფორდიდან ჩადიან და წლების განმავლობაში ველზე სამუშაოზე რჩებიან და მე ბოლო კვლევას ვკითხულობდი, სადაც ერთ-ერთ მკვლევარს 2000-მდე სიღრმისეული ინტერვიუ აქვს ჩატარებული და 40 წლის განმავლობაში იკვლევს აი ამ პრობლემას. რა თქმა უნდა, პრობლემის მასშტაბურობის თვალსაზრისით ბრაზილიური ფაველები ბუნებრივია უფრო დიდი არის, თუმცა ეს ჩვენ საზოგადოების კონტექსში ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება იქნება. გავითვალისწინოთ ჩვენი კონტექსტი, გამოვყოთ საერთო მახასიათებლები, გამოვყოთ საერთო სოციალური ჯგუფები და დავადგინოთ, ვეცადოთ იმ მიზეზების დადგენას, თუ რატომ დასახლდნენ ეს ადამიანები ამ ტერიტორიაზე. ანუ გიორგი, რისი თქმა მინდა, მე თქვენთვის იცით, ჩვენ სოციოლოგიის თვალსაზრისით არაპროფესიონალი მსმენელი წყავს და მოდით გავარჩიოთ, აი ეს ფაველა რითი განსხვავდება ჩვეულებრივი უბნისგან? აი რა არის ის ნიშნები, რაც ამგვარ დასახლებებს ანიჭებს განსაკუთრებულ სტატუსს? ეს ფაველები შეგვიძლია გამოვიყენოთ ტერმინი, თავიდან რომ არ გაგვიჭirdეს შემდგომ კლასიფიცირება, რაზე ვლაპარაკობთ. შეგვიძლია ვახსენოთ ბიდონვილების დასახლებები, რომელიც სხვა დასახლებებისგან გამოირჩევა იმით, რომ არის უმჭიდროვესი დასახლება და სერიოზული პრობლემები არსებობს. არ არის ბაღები, არ არის სკოლები, არის კრიმინალის ძალიან მაღალი დონე, პოლიციური რეჟიმი არის მომძლავრებული და ეს კომუნიკაციების პრობლემები არის, წყლის პრობლემა, კანალიზაციის პრობლემა, მინიმალური სანიტარული ნორმები, ჰიგიენურ სანიტარული ნორმები არ არის დაცული და არ არის არცეთი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც მოგცემ შესაძლებლობას მიუამძგავსოთ ჩვეულებრივ დასახლებებს, სადაც გზები დაგებულია, კანალიზაციის სისტემები მოწესრიგებულია, ბაღები არსებობს, სკოლები არსებობს, ანუ ყველა ის სოციალური ქსოვილი, რაც აუცილებელი არის და დამახასიათებელია და ესაჭიროება ქალაქს ფუნქციისთვის, რომ მასში ყოველდღიური ინტერაქციები, სოციალური ცხოვრება ჩქეფდეს, არის აბსოლუტურად ამრთული და არის რაღაცა ერთი ჩაკეტილი სივრცე, გეტო, რომელიც არის ქალაქის ცენტრისგან მნიშვნელოვნად დაშორებული და ძალიან საინტერესო დეტალია იმის აღნიშვნა, რა შემთხვევითი არ არის ხოლმე აი ამ ფაველების და ამ ბიდონვილების გაჩენა იმ ადგილებში, სადაც ეს ბიდონვილები და ფაველები ჩნდება. და აქ რისი თქმა მინდა? ეს ფაველები და ბიდონვილები ჩნდება ზუსტად იმ ადგილას, სადაც არსებობს, რომლის ახლოსაც არსებობს პოტენციურად სამსახურის მოძებნის შესაძლებლობა, რათა ამ გაჭირვებულმა უღარიბესმა ადამიანებმა საკუთარი თავი გამოიკვეთოს. და ამ თვალსაზრისით არის ბათუმი მნიშვნელოვანი და კითხვა იმაზე, თუ რატომ არ გაჩნდა ეს დასახლება წყალტუბოს ირგვლივ, რატო არ გაჩნდა ეს დასახლება ზუგდიდის ირგვლივ, არის ამაზე არსებობს, მე მგონი, დამაჯერებელი პასუხი, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ბათუმი სამშენებლო ბუმით არის ხა წარმოდგენილი, არის სასაზღვრო ქალაქი, სადაც ტურისტების ნაკადი შემოედინება, სადაც არსებობს დასაქმების შესაძლებლობა, შანსები, აი ეგ იყო ერთ-ერთი მიზეზი, რა. დიდი მადლობა გიორგი, ესეთი ამუწურავი პასუხისთვის. ჩვენ ძალიან კარგად გავიგეთ ეს ფაველა და ბიდონვილი რას ნიშნავს და დიდი მადლობა ამ მიზეზის დასახელებისთვის, რომ დიდ სავაჭრო ცენტრებთან, სადაც არიან ტურისტები, სადაც ფული მოძრაობს, სადაც არსებობს მინიმალური შანსიც კი იმისა, რომ ადამიანი დასაქმდეს, ჩდება ესე ამგვარი დასახლება.
მოდით უფრო ჩაუღრმავდეთ ამ ისტორიას. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში ჯერჯერობით გვაქვს ერთი გამოკვეთილი და სრულყოფილი ფორმით ბიდონვილი ბათუმთან, მას უწოდებენ ოცნების ქალაქს. შეგიძლიათ, გიორგია, თქვენი კვლევის ფარგლებში მოპოვებული ცნობების მიხედვით გაგვიზიაროთ, როგორი არის მისი ისტორია, როდის შეიქმნა, როდის გაჩნდა იქ პირველი დასახლება, ან რა იყო იმ ადგილას, სანამ იქ ფაველა გაჩნდებოდა, და მოკლედ აი ეს მოძრაობა, რომელ წელს მოხდა ეს, და დავიწყოთ აი ამ ისტორიული მიმოხილვით ჩვენ. დიდი მადლობა ლევან შეკითხვისთვის. დავიწყოთ ისტორიული მიმოხილვით. რა თქმა უნდა, პირველი როცა ველზე ჩადიხარ, იწყებ იმის კვლევას, თუ რა როდის მოხდა ამ დასახლებაზე დამკვიდრება მოსახლეობის, და ეს არის დაკავშირებული 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებთან. ბუნებრივია, იმ ხელისუფლების პირობებში ნაციონალური მოძრაობის დროს პოლიცია განსაკუთრებული რეპრესიული მანქანით გვევლინებოდა ხოლმე, და ამ დროს, როგორც ადგილობრივები ყვებიან, მიუხედავად რამდენიმე მცდელობისა, მათ ისინი იძულებულები იყვნენ, რომ გამოედევნათ იმ სივრცეებიდან, რა სივრცეების ათვისებაც მათ სცადეს, ხო? აქ ანუ ნაციონალური მოძრაობის ეპოქაშიც არსებობდა ესეთ დასახლებების მცდელობები, მაგრამ პოლიცია ამას ხელს უშლიდა, მაგრამ 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების დროს, როდესაც ნაციონალური მოძრაობამ დაკარგა ძალაუფლება და მოვიდა ქართული ოცნება სათავეში, ამ ადამიანებმა, რომლებიც ქვეყნის სხვადასხვა სივრცეებში იყვნენ გაბნეულები, და ჩვენ მოგვეცემა იმის შესაძლებლობა გამოყოთ, რა სამიზნე ჯგუფებზე ვლაპარაკობთ, მიეცათ შესაძლებლობა, რომ ამ სივრცეების დაკავება ეცადათ. და ეს რა სივრცეები არის? ეს არის ეგრეთ წოდებული ოპიზრების დასახლება და საბჭოთა კავშირის ყოფილი ბატალიონების 25 და 53 ბატალიონების ტერიტორიები, რომელიც არის აბსოლუტურად დაჭაობებული, გავერანებული სივრცე, სადაც არანაირი ინფრასტრუქტურული პროექტები გეგმაშიც კი არ არის. ამ ადამიანებმა თავიდან საწყის ეტაპზე 50 ოჯახმა მოახერხა ამ ბატალიონების და ეგრეთ წოდებული ოპიზრების სივრცეების დაკავება, და აქ ძალიან საინტერესოა სახელმწიფოს პოლიტიკა. თავიდან ამ ქალაქს ერქვა მუყაოს ქალაქი, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ამ ადამიანებს გაუჩნდათ სერიოზული იმედები, სერიოზული მოლოდინები იმასთან დაკავ, და რა თქმა უნდა, ისინი ყვებიან, რომ იყო დაპირებები წინა საარჩევნო. სერიოზული მოლოდინები გაუჩნდათ იმასთან დაკავშირებით, რომ მინიმალური ელემენტარული საცხოვრებელი პირობები იქნებოდა ამ ადამიანებისთვის უზრუნველყოფილი. საწყის ეტაპზე მოხდა 50 ყაოსგან აგებული ქოხმახების ესეთ კომპაქტური მჭიდროდ დასახლებული ტერიტორიის ათვისება. ძალიან მნიშვნელოვანია პრობლემის მასშტაბურობა დავინახოთ, და ხელისუფლების ინდიფერენტული პოლიტიკა, რაც ვლინდება იმაში, რომ ხელისუფლების უპასუხისმგებლობამ გამოიწვია ის, რომ 50 მუყაოს ქოხი უცებ მასშტაბებში, რომ წარმოვიდგინოთ, გადაიქცა 3000 ოჯახად, და ამასთან ერთვის 17 ჰექტარი ათვისებული ტერიტორია, უმჭიდროსად დასახლებული ტერიტორია, რაშიც ეს ადამიანები. მოდით აბ გიორგი დავაზუსტოთ, აბა ხო არ გვეშლება. ანუ რო შევაჯამოთ ეს ეტაპი ჩვენი საუბრის, ანუ თავიდან იყო 50 ქოხი ყოფილი სამხედრო ბატალიონის ტერიტორიაზე, ხელისუფლებას არჩევნების შემდეგ ჰქონდა იმედი, რომ ყინვის შედეგად ეს ხალხი დაიშლებოდა, მაგრამ ეს ხალხი არ დაიშალა, მედიაში გასშუქდა ამ 50 მუყაოს ქალაქის შესახებ ინფორმაცია, და დღეს აქ 3000 ოჯახი სახლობს და 17 ჰექტარი აქვს ათვისებული, ხო, გასაგებია. და აი რა დაპირებებს აძლევდა? აი ოცნების ქალაქი ეწოდაო ამ დასახლებას, ხო, ბრძანებს? აი რა დაპირება ჰქონდათ ამ 50 ოჯახს, რას ეუბნებოდნენ? ბინებით დაკმაყოფილებას თავაზობდნენ თუ აი რა? ბინებით უზრუნველყოფა, პენსიების ზრდა, სოციალური დახმარების უფრო გამჭირვალე პოლიტიკის შემუშავება, რაც ამ ადამიანებს სამართლიან თანაბარ პირობებში ჩააყენებდა. ჩვენ ვიცით, რომ ამაზე ცალკე ვილაპარაკებთ, სოციალური დახმარების სისტემა კრიტიკას ვერ უძლებს, და ხშირ შემთხვევაში იყო ფაქტები, როდესაც ცალკეულ ოჯახებს პენსიებიც კი დაუჯამეს და გააფორმეს როგორც მიღებული ანაზღაურება, და ეს ადამიანები დარჩნენ ყოველგვარი სარჩო საბადებლის გარდა.
გარეშე, ხო? ამ დასახლებას თავიდან ერქვა მუყაოს ქალაქი და შემდგომ იმის იმედად, როგორც ადგილობრივები ყვებიან, რომ ხელისუფლება მოვიდოდა და მინიმალური საცხოვრებელი პირობების დაკმაყოფილებას შეეცდებოდა და არქვეს ოცნების ქალაქი და დღემდე ეს ოცნების ქალაქი ქვია. ჩვენ ხედავთ იმას, რომ 17 ჰექტარი ტერიტორია აქვთ დაკავებული და 3000 ოჯახი არის ყოველგვარი საფადებლის გარეშე დარჩენილი და ძალიან საინტერესოა ვილაპარაკოთ სამიზნე ჯგუფები ვინ არიან. ხო, აი, მოდით 3000 ოჯახი ჩვენ რამდენჯერმე ვახსენეთ. მოდით ძვირფასო გიორგი გითხარით, აი, როგორია სოციალური შემადგენლობა? აი ამ დასახლებს, ანუ თქვენ რა ჯგუფებს წააწყდით იქ და ვისთან ჩაატარეთ ინტერვიუ? რომელი, ესე ვთქვათ, კოლექტივები გამოიკვლიეთ? ვიდრე მაგ კითხვაზე გაგცემდეთ პასუხს, აუცილებელია იმის აღნიშვნა, რომ გარკვეულ სირთულესთან იყო დაკავშირებული ველზე მუშაობა. მე არ მინდა, რომ ეთიკის ფორმები დავარღვიო და იდენტიფიცირება გაუკეთო იმ ადამიანებს, ინფორმანტებს, რომლებმაც უდიდესი დახმარება გაგვიწიეს კვლევის პროცესში, თუმცა ცალკეულ ადამიანებთან სერიოზული პრობლემების წინაშე ვიდექით, იმიტომ რომ მათ აქვთ აბსოლუტურად ლოგიკური შიშები, რომ შენ შეიძლება იყო რომელიმე ორგანიზაციის სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენელი და იმ შემთხვევაში თუ კრიტიკული პოზიციები გაშერდება, ამან შეიძლება გამოიწვიოს სოციალური დახმარების მოხსნა, რაც არის აბსოლუტურად ლოგიკური შიშა. და ალბათ ეს, გიორგი, ყველა ფაველას და ბიდონვილ სახასიათებს. ალბათ იქ კვლევების ჩატარება ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ყველა ეჭობს, ვინ არის, რატო მოვიდა და რა ინტერესი აქვს მას ამ დასახლების მიმართ. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნოთ ცალკეული სამიზნე ჯგუფები, ვინ არიან ეს ადამიანები და ვთქვათ, რომ ესენი არიან ბანკებისა და ფინანსური დაწესებულებებისგან დაზარალებულები, ეკომიგრანტები აჭარისა და ქვემო ქართლის რეგიონებიდან, მუსლიმური თემის წარმომადგენლები, ქალები, მრავალშვილიანი ოჯახები, რაც და უსახლკაროები. ეს მნიშვნელოვანი აღნიშნოთ. ამ ადამიანებს რა თქმა უნდა აქვთ ლევან ცალკეული ისტორიები, უმძიმესი და ტრაგიკული ისტორიები. და ამ ტრანსკრიპტის გაშიფრვის პროცესში ცალკე დიდი პირველადი შოკი შეიძლება განიცადოს ადამიანმა, როცა კითხულობს ამ ტრაგიკულ მოვლენებს, თუ რა პრობლემების და გამოწვევების წინაშე უწევდათ ამ ადამიანებს თქმა. მაგრამ საინტერესო რა არის? ჩვენ სერიოზული პრობლემა შეგვექმნა იმასთან დაკავშირებით, რომ არ არსებობს სტატისტიკური მონაცემები, უზუსტესი სტატისტიკური მონაცემები ოცნების ქალაქის მაცხოვრებლების შესახებ და ეს პრობლემა და ეს არის რეალურად სახელმწიფოს ჩავარდნა. სახელმწიფო ცდილობს მიზანმიმართულად დამალოს და ხელოვნურად დააკონსერვოს ეს მდგომარეობა, რათა დიდი სოციალური აფეთქებები არ მოხდეს და ცენტრალური მედიის დაინტერესება და საზოგადოებრივი ყურადღების ფოკუსირება ამ პრობლემაზე. არ არსებობს რეალური სტატისტიკური მონაცემები, არ ვიცით ჩვენ ზუსტად რამდენი ადამიანი არის ამ ტერიტორიაზე ზუსტად დასახლებული და არ არსებობს არცეთი მონაცემი თუ რა ცალკეული საჭიროებების წინაშე დგანან ეს ადამიანები. ჩვენ ეს ინტერვიუების, ინფორმანტების დახმარებით მოახერხეთ ზედაპირულად, მაგრამ მაინც ცალკეული სამიზნე ჯგუფების გამოყოფა და ამ სამიზნე ჯგუფებზე შემდგომ გადავალთ ალბათ და მოდით აი გავშალოთ ეს ჯგუფები. თქვენ ნახეთ რა ახსენეთ, გიორგი, რაც მე თვალში მეცა, რომ ეკომიგრანტები აჭარიდან და ქვემო ქართლიდან. შეიძლება ეს მე და თქვენ ვიცით, მაგრამ მოდით ავუთხრათ ჩვენს მსმენელს, აი ეს რას ნიშნავს? ქვემო ქართლში რამე ეკოლოგიური პროცესები მიმდინარეობს და იქიდან ვეწყების შედეგად გამოდენილი ხალხი ჩამოდის აქ, თუ აი რაზე ვსაუბრობთ? რა ქვემო ქართლი არის ძალიან საინტერესო кейსი ამ ნაწილში. მოკლედ 2000-იან წლებში წალკაში მოხდა ესეთი შემთხვევა, როდესაც ეთნიკურმა ბერძნებმა დატოვეს სახლები, ტერიტორიები და გადასახლდნენ და დაუბრუნდნენ თავიანთ სამშობლოს და იქ მოხდა ეკომიგრანტების ჩასახლება. ოღონდ ამ ადამიანებმა ზეპირ სიტყვიერებით, ყოველგვარი სამართლებრივი დოკუმენტზე ხელმოწერის გარეშე, ადამიანური ნდობებით გამყარებული რაღაც ურთიერთობებით, ენდნენ ამ ადამიანებს გადაუხადეს მინიმალური, მაგრამ გარკვეული რაოდენობა ის თანხა, რა თანხაც ღირდა ეს მიწები და სახლები და დასახლდნენ. ხო, შემდგომ მოხდა ის, რომ ეს ბერძნები
ხალხები დაბრუნდნენ ისევ თავიანთ ტერიტორიაზე, დაიწყო სასამართლო დავა და მორალურ კატეგორიებს, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით, რომ სასამართლო პროცესები არ ცნობს და შესაბამისად ამ ადამიანებმა ვერ დაამტკიცეს ის, რომ ჰქონდათ ფული გადახდილი იმ სივრცეებში, რა სივრცეებში. ანუ ესენი არიან ხალხი, რომელთაც დაენგრათ სახი აჭარაში მეწყერის შედეგად, მერე ვითომ იყიდეს სახლები ქვემო ქართლში, ეს სახლებიც მათი არ აღმოჩნდა და წამოვიდნენ ისინი ოცლების ქალაქში. ორმაგად ეკომი ორმაგი ეკომიგრანტები არიან, იმიტომ რომ რაღაცა მოუწიათ აი ესე გადასახლება ერთ ადგილას, იქ ზამბუნებრივია, ხო, აი უცხო გარემოში, უცხო სივრცეში, უცხო ხალხთან ერთად წლები გჭირდება, რომ ადაპტაციის პრობლემები მოიხსნა, რაღაცა ამ კულტურაში ადაპტირდეს, სოციალური ქსოვილი მოერგო და ამ ადამიანებს მოუწიათ ყოველგვარი ახსნა განმარტებების გარეშე დატოვება ტერიტორიის. შემდგომ გარკვეული რაოდენობა ამ ოჯახების იმყოფებოდა გარეუბნებში ქირით, მაგრამ ეკონომიკური ცნობილი ეკონომიკური კრიზისების პირობებში და იმ პოლიტიკების პირობებში, რაც დღეს ეკონომიკურ პოლიტიკას გულისხმობ საქართველოში წარმოებს, ამ ადამიანებს მოუწიათ, როგორც კი გაიგეს ამ დასახლების შესახებ, მოუწიათ შესვლა და შესახლება ამ ტერიტორიაზე. ეს ძალიან საინტერესოა და ასევე საინტერესოა ეკომიგრანტების აჭარის ეკომიგრანტების საკითხი. ყველას კარგად მოგვეხსენება, რომ მეწყერსაშიში ზონები არსებობს მაღალმთიან აჭარაში და უამრავი ათობით და ასობით ოჯახი არის, რომლებიც ამ პრობლემის წინაშე დადგნენ, დაემეწყრათ სახლები და იძულებულები იყვნენ, რომ ჩამოსულიყვნენ. მითუმეტეს ეხა როდესაც გაჩაღებულია იქ ჰიდროელექტროსადგურების შენებ. სერიოზული პრობლემა არის და ეგ კიდე ცალკე თავად გვაქვს ამ კვლევის ფარგლებში გამოყოფილი და ლევან ერთს დავამატებ ამ ნაწილში. აჭარის ეკომიგრანტების თემა ძალიან საინტერესოა და რა თქმა უნდა ჩვენ სახელმწიფო პოლიტიკითაც დაუინტერესდით, რას თავაზობს ამ ადამიანებს სახელმწიფო და საბოლოოდ მივედით იმ დოკუმენტამდე, სადაც ხაზგასმით წერია, რომ მხოლოდ 25000 ლარი არის ერთჯერადი დახმარება, რაც სახელმწიფოს შეუძლია მრავალშვილიან ოჯახებს გაუწიოს და დამეთანხმებით, რომ 25000 ლარი იმისათვის, რომ სახნავსათესი მიწა შეიძლება იმისათვის, რომ სახლი ააშენო და ეს შენი მრავალშვილიანი ოჯახი განათავსო, არის მინიმალური და ამაზე რა თქმა უნდა ეს ადამიანები და უჩვენიათ, რომ იცხოვრონ უწყლოდ, უგაზოდ, უდენოდ, ლამის ყავს კალათში და იმის მოლოდინში, რომ იქნებ რომელიმე ხელისუფლება, ან ამ ხელისუფლების პირობებში, ან საომალოდ ხელისუფლება მოვიდეს, რომელიც ამ ადამიანებს დაუკმაყოფილებს მინიმალურ საჭიროებს. აი გიორგიცით რა კითხვა მაქვს მე თქვენთან, ახსენეთ სხვადასხვა ჯგუფები კიდევ, რო აი ბანკებისგან და საფინანსო ინსტიტუტებისგან დაზარალებულები, უსახკაროები, მრავალშვილიანი ოჯახები, ქალები, მუსლიმური თემის წარმომადგენლები. საიდან მოდის ეს ხალხი? ისინი არიან მხოლოდ აჭარის რეგიონიდან თუ მათი წარმომავლობა კიდევ სხვა რეგიონებიდანაც არის? ეს ერთი კითხვა, რომელსაც მინდა რომ გთხოვოთ უპასუხოთ. და მეორე, არსებობს თუ არა იქ დასახლებულ ადამიანებს შორის რაღაც სოციალური განსხვავებები ეკონომიკური შემოსავლის თვალსაზრისით? ანუ ყველა მოყავს ქალაქში ცხოვრობს თუ არიან ის ადამიანებიც, რომლებმაც იქ უკვე კაპიტალური სახლების მშენებლობა დაიწყეს და იქ ფესვის გადგმას პირველ კითხვას რაც შეეხება, ჩვენ ვისაუბრეთ წალკის ეკომიგრანტებზე, აჭარის მაღალმთიან ტერიტორიებზე, დამეწყრილი ოჯახების ისტორიებზე, მაგრამ აქ არ უნდა დაგვავიწყდეს მრავალშვილიანი ოჯახების საკითხი და იყო რაღაც ცალკეული შემთხვევები, როცა 15-16 ადამიანი იყო რაღაც რამდენიმე კვადრატ ტერიტორიაზე და ფიზიკურად ვერ ხერხდებოდა ამ ადამიანების იქ ნორმალურ გარემო პირობების შექმნა და იძულებულები იყვნენ, რომ გადმოსახლებული იყვნენ. ჩვენ ხვდებიან ადამიანები გურიდან, ზუგდიდიდან, სამცხე-ჯავახეთიდან, მაგრამ ძირითადი ნაწილი არის წარმოდგენილი წალკიდან და ძირითადი ნაწილი არის წარმოდგენილი აჭარის მაღალმთიანი ტერიტორიებიდან. და მეორე კითხვას რაც შეეხება კაპიტალურ სახლებს, აქვს სახელმწიფოს აქვს ძალიან საინტერესო არგუმენტი, რომ ამ ადამიანებს არაფერი არ უჭირთ და ჩვენ გვახსოვს რეალურ სივრცეში გადაცემა, სადაც ერთის მხრივ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის წარმომადგენელი იყო, რომელიც პასუხისმგებელი არის და რომელიც კურირებს აი ამ ოცნების ქალაქში არსებულ პრობლემებს და მათი მოგვარების თავისუფლებებს ხედავს და მეორეს მხრივ მოსახლეობა და როგორ კრახი განიცადა ამ სახელმწიფო პოლიტიკამ, ხო? იქ სლაიდებზე გაუშვეს რამდენიმე კაპიტალური სახლი და მე ამას არ უარყოფ, ამის დამადასტურებელი ფაქტებიც არსებობს. თქვენ შეგიძლიათ ჩახვიდეთ და დააკვირდეთ, რომ მართლა არსებობს, ოღონ ეს არის მინიმალური, უმცირესი ნაწილი ამ კაპიტალური სახლების, თუმცა მოსახლეობის
90% არის უკიდურეს სიღარიბეში. ხო, მოდით გავაგრძელოთ ეს თემა. მოდით გადავიდეთ ამ სოციალური ჯგუფების პრობლემებზე. Ну, თავიდან შევთანხმდეთ, რომ რადგან ბიდონვილია, პრობლემათა ნაწილი უკვე ჩვენთვის ცნობილია, რომ არა აქვთ წყლის კომუნიკაციები გამართული, გზები არა აქვთ, სახლები არ არის კაპიტალური, ქუჩები არა აქვთ, მისამართი არა აქვთ და ამ უმძიმეს პირობებში ცხოვრობენ. მაგრამ აი კითხვა, სად მუშაობს ეს ხალხი? Სად შრომობს? რა წარმოადგენს მათ აი თუნდაც იმ მინიმალურ შემოსავალს, ხო? აი სად საქმდება ეს ადამიანი? აი სამსახურის ძიების პროცესი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რის კვლევასაც ჩვენ ვახორციელებდით, ხო? ამ ადამიანებს ვეკითხებოდით, რა იყო საბაზისო ეს შემოსავალი, მინიმალური შემოსავალი, რითიც არსებობდნენ. იმიტომ რომ თვითონ გვიყვებოდნენ, რომ არ გვაქვს კვალიფიციური განათლება, კონკურენტუნარიან შრომით ბაზარზე, სადაც ინგლისური და კომპიუტერი არის შენი ინტელექტუალური შესაძლებლობების საზომი და სადაც შეგილია რომ ამ კონკურენტუნარიან გარემოში შეხვიდე და კონკურენცია გაუწიოს სხვა ადამიანებს, ამათ არ გააჩნიათ. ძალიან საინტერესოა ის, რომ ეს ძირითადი ნაწილი ჩვენი გამოკითხულებისა გვეუბნება იმას, რომ მათი ძირითადი შემოსავალი არის მხოლოდ და მხოლოდ სოციალური დახმარება. Da is riski, ro shesadzloa socialuri dakhmareba moixsnas, rodesats shen erjeradi samushaos shesrulobis protsesshi chageritskheba 100 lari, urchevniat ro amatsze uari tkvan. Da zhan zainteresoa kide meori ambavi, ramdenad dautsvelebi arian es adamianebi shromiti kodeksis tvalsajist, imetoro ხშირ შემთხვევაში იმის შიშით, რომ 200 მინიმალური 200 და 300 ლარიანი სოციალური დახმარება მრავალშვილიან ოჯახებს არ მოუხსნან, ამ ადამიანებს უწევთ გააფორმონ არალეგალური სიტყვიერი შეთანხმება დამსაქმებელთან და დამსაქმებელთან ძალიან საინტერესოა, ხო? დამსაქმებელი და ეს ადამიანებით განან უმაღლესი რისკ ჯგუფის ქვეშ ერთის მხრივ, როცა ჩვენ ქვეყანაში ვხედავთ აბსოლუტურად გაუმართავ შრომის კოდექს, აბსოლუტურად დაუცველ დასაქმებულებს და ამათ ეს შრომის კოდექსიც არის. შრომის კოდექსიც არისაუბ და არიან ორმაგად და სამმაგად ექსპლუატირებული და არსებობს სერიოზული რისკები იმისა, რომ რაღაცა ძალიან ცუდი ტრაგიკული ისტორიებით დასრულდეს და თან ეს ადამიანები ჩვენ არ წარმოვიდგინოთ, რომ საქმნებიან მომსახურეობის სფეროშია. კვალიფიკაციაც კი არა აქვთ იმისი, რომ მოხდეს მაგალითად რაღაც სხვადასხვა სასტუმროებში ადმინისტრატორის თანამდებობაზე დანიშნა, არ ვიცი, იქ კონსულტანტად და ასე შემდეგ. ამ ადამიანებს უწევთ ძალიან სარისკო შავი სამუშაოები ხშირად მშენებლობებზე, სადაც ყოველგვარი დამცავი საშუალებებისგან აცულობა აქვს აბსოლუტურად ნული და ეს სერიოზული პრობლემაა. და მე მინდა კითხოთ, აი შრომითი იმიგრაციაც ალბათ ამ ხალხის ასე თქვა მახასიათებელი. ალბათ იმიტომაც დასახვდნენ იქ, რომ ახლოს არის თურქეთი, სადაც ალბათ გადადიან. აი თქვენ რესპონდენტები ყვებოდნენ ამის შესახებ. ჩვენ რესპონდენტები ყვებოდნენ იმაზე, თუ მოკლედ ერთი ყოველდღიურობა, როცა აღწერეს, ეს ყოველდღიურობა იყო ის, რომ დილას გამთენიისას დგებოდნენ, მიდიოდნენ სასაზღვრო გამშვებ პუნქტთან, სადაც ამ საქმეში გამობრძნედილი და ისეთი გავლენიანი ბიზნესმენები აძლევდნენ რამდენიმე კოლოფ სიგარეტს და გარკვეული რაოდენობა ალკოჰოლს, რაც არის რაც გადაგქონდათ თურქეთის ტერიტორიაზე და დღეში ეს შეადგენდა 10-15 ლარს ცალკეულ ადამიანებს, ხო? მაგრამ აი თხილის და ციტრუსის საკრეფად წასვლის შემთხვევები თუ ქონიათ. კი, ეგ მნიშვნელოვანია მაგის აღნიშნვაც, საწყის ეტაპზე ქონდათ, მაგრამ იმ სამთვიანი სავიზო რეგულაციის პირობებში, როდესაც მათ მოუწიათ დარჩენა, იმიტომ რომ დამსაქმებელი 6-თვიან, 1-წლიან კონტრაქტებს უდებდა, იძულებულები იყვნენ რომ დარჩენილიყვნენ, დაერღვიათ სავიზო რეგულაციები და დეპორტით არიან გამოშვებულები. ეს და ესენი არიან ზუსტად ის ადამიანები, რომლებიც უმძიმეს შავ სამუშაოებს ასრულებენ აი სამშენებლო ბუმის პირობებში. ალბათ გიორგი ძნელია ამ ხალხის რაღაც რეგისტრაცია. არიან სადმე ისინი რეგისტრირებული, ან მათი ზუსტი რაოდენობა თუ ცნობილია, მისამართი თუ აქვთ და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა ამ თემაზე რეფლექსია, იმიტომ რომ თავისთავად პოლიტიკური პარტიების ინდიფერენტულობა არის ჩემი აზრით პირდაპირ ლოგიკურ ბმაში რეგისტრაციის პრობლემასთან, ხო? იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს წინა საარჩევნო რამდენიმე პერიოდი, რაც 2012 წლიდან დღემდე გამოვიარეთ. იშვიათად რომელიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი მივიდეს ამ ადამიანებთან დაპირებებით, რადგან პოლიტიკური თვალსაზრისით პარტიულ პოლ
პოლიტიკას თუ ვიგულისხმებდა საარჩევნო სისტემას. ესენი ეს ადამიანები არ არიან მომგებიანები სტრატეგიული თვალსაზრისით, ხო? იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან ჩაწერილი დამეწყვილ ტერიტორიებზე, კონკურენტ შეიძლება მოგვეჩვენოს. წალკაშიც არ არიან რეგისტრირებულები, რადგან მათ სახელზე არ იყო ეს გაფორმებული და ყოველგვარი იურიდიული დოკუმენტაციის. მოკლედ ხმას ვერ აძლევენ და იმათაც არ ჭირდება. ხმას ვერ აძლევენ, არ ჭირდებათ იმათაც და ეგ ისეთ სერიოზული პრობლემაა, რომ წინა საარჩევნო პროცესის დროს კი, როდესაც ეს ტემპერატურა ძალიან მაღალია სოფელში, კარდაკარ უწევთ პოლიტიკურ პარტიებს იარული იმის გამო, რომ ელექტორატის მობილიზება მოახერხონ და თავიანთი პარტიული და პოლიტიკური პლატფორმა წარუდგინონ და პრეზენტაცია გააკეთონ, ეს ადამიანები არიან აბსოლუტურად გარიყულები პოლიტიკური პროცესებისგან, სოციალური პროცესებისგან და კულტურული პროცესებისგან. მოდით გავაგრძელოთ ახლა კიდევ კითხვების დასმა. თქვენ გამოყავით პრობლემა რეგისტრაციასთან დაკავშირებული, თქვით რომ ისინი შრომის კოდექსს მიღმა არიან, ამ შრომის კოდექსს მიღმაც კი არიან და ძირითადად ჩავსამუშოებს ასრულებენ და აქვთ ბიდონვილებისთვის დამახასიათებელი სპეციფიკური პრობლემები. აი ჩდება კითხვა, როგორ იღებს ეს ხალხი თქვათ ჯანდაცვის სერვისებით როგორ სარგებლობს და განათლების სერვისებით. აი მოდით ამ თემას მივაქციოთ ყურადღება და ხომ არ იჩაგრებიან ისინი? განსაკუთრებული ექსკლუზია ხო არ ხდება მათი, რადგან ისინი სწორედ აი ამგვარი დასახლებიდან მოდიან. თქვათ მოსწავლებს ხო არ აქვთ პრობლემა სკოლაში და მოხუცებს თქვათ და პენსიონერებს შესაბამის სამსახურებთან ურთიერთობისთვის და ზოგადად ჯანდაცვაზე და განათლებაზე თუ გეტყვით ერთ ორ სიტყვას თქვენი კვლევის მიხედვით ხადი. დიახ. მოკლედ ეს რეგისტრაციის პრობლემა რა თქმა უნდა არ ეხება მხოლოდ შრომით ურთიერთობებს. ეს რეგისტრაციის პრობლემა აუცილებლად უნდა დავაკავშიროთ ჯანდაცვის სისტემასთან, აუცილებლად უნდა დავაკავშიროთ ბაღებში რეგისტრაციასთან და აუცილებლად უნდა დავაკავშიროთ ბავშვების სკოლებში რეგისტრაციასთან. რადგან ამ ადამიანებს არ აქვთ შესაძლებლობა რეგისტრაცია გაიარონ და ჩაეწერონ ბათუმში, იძულებულები არიან დარჩნენ ბავშვები ვერ რეგისტრირდებიან და ვერ ახერხებენ იმას, რომ ბაღში იარონ. ვერ ახერხებენ იმას, რომ სკოლაში პირველკლასელებმა გაიარონ რეგისტრაცია, რადგან ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით აუცილებელია, რომ რომელიმე მშობელი მაინც კი უნდა იყოს, თუ აი ხა ლაპარაკობთ ოცნების ქალაქზე, ბათუმში რეგისტრირებული. და ჩვენ და ადგილობრივებმა გვითხრეს ესეთი ცალკეული კეთილი ადამიანების ისტორიები, როცა თხოვნით მიუმართავთ ადგილობრივი ბათუმელებისთვის და ამ ადამიანებს 20, 30, 50 ადამიანიც კი ჩაუწერიათ თავის სახლში ბავშვები, რომ და სკოლაში ევლოთ და ბაღებში აი ეს ბიუროკრატიული ბარიერის გავლის პრობლემა არ შექმნოდათ. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი პრობლემაა, იმიტომ რომ ამ ადამიანებს არ აქვთ არანაირი გრძელვადიანი პერსპექტივა იმასთან დაკავშირებით, თუ სად წავლენ, უმაღლეს სასწავლებლებში ჩააბარებენ თუ არა. უფრო მეცაც გეტყვით, არც ერთი 25 სიღრმისეული ინტერვიუ ჩავატარეთ ინფორმატებთან, ქონდა ძალიან ბევრი საუბრები არაფორმალურ სივრცეებში და რა თქმა უნდა ჩვენ ამ 4-5 დღის განმავლობაში ველზე როცა ცხოვრობდით კონდა კომუნიკაცია ადგილობრივებთან. არც ერთი ახალგაზრდა, ვინც ჩვენ შეგხვდა ამ 4-5 დღის განმავლობაში, არ სწავლობს არც ერთ უმაღლეს სასწავლებელში. აქ ლაპარაკი არ არის თბილისზე, აქ ლაპარაკი არ არის ცენტრზე, აქ ლაპარაკია ბათუმზე, რომელიც რამდენიმე კილომეტრით არის დაშორებული. და ასევე ლევან უნდა აღვნიშნოთ სკოლის პრობლემა, ხო? სკოლა არის დაშორებული 12 კილომეტრით. ანუ ამ ადამიანებს უწევთ დამატებითი რესურსების, ფინანსური რესურსების გამონახვა იმისათვის, რომ ბავშვები სკოლაში ატარონ და უფრო საშინელი ამბავი აქ არის ის, რომ მშობლები ყვებიან იმაზე, თუ როგორ უწევთ დამალონ და როგორ უწევთ შვილებს დამალონ ის, რომ ოცნების ქალაქის მაცხოვრებლები არიან, იმიტომ რომ ხელისუფლების მიზანმიმართული პოლიტიკა ერთის მხრივ დააკონსერვოს და მეორეს მხრივ შექმნას საზარელი განწყობები ამ ადამიანების შესახებ, რომ არიან კრიმინალები, არიან რაღაც ამ ამორთულები პროცესებისგან შევარდნილები არიან და მისაკუთრებული და დაკავებული აქვთ ეს ტერიტორიები, ეს მიზანმიმართული პოლიტიკა ცდილობს, რომ გაამარგინალოს ეს ადამიანები და იქ ცალკეული შემთხვევებიც გვესმოდა
Sa gacherebaze magalitat uzavt 200-300 metris gavla imis gamo ro identifitsireba ar moxtes rogorc otsnebis khalakis matskhovrebeli da samomalot ar sheeknat barierebi. Uzavt damalon samsakhurebshi saidan arian uzavt damalon bavshobs da is damitakhmebi seriozuli psikhikuri stresi ari psikhologiuli stresi. Khalakis tsentrshi tbilisi albat egeti problemebi ar akt khals ragatsi damalva satskhovrebeli adgilis ar uzavt kho. Da აქ იმაზე უნდა შევთანხმდეთ, რომ რაც უფრო დაშორებული არის ადამიანი ცენტრისგან, მით უფრო ნაკლები არის ამ ადამიანის ფასი, ხო? პერიფერიაში. იმიტომ რომ რეგიონალურ ტელევიზიებს რამდენიმე უფლება დამცველს და რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას თუ არ ჩავთვლით, არავინ ამ თემაზე არ ლაპარაკობს. და ის სოციალური აფეთქებები, რაც ბათუმში მოხდა და ამაზეც ვილაპარაკებთ ჩვენ მცირე დროის განმავლობაში, არის აბსოლუტურად მოსალოდნელი. Რაც არ უნდა ჩვენ გავასაღოთ და რაც არ უნდა ჩვენ ვთქვათ, რომ ეს იყო რაღაც სპონტანური, იმპულსური, პოლიტიკური პარტიების, ოპოზიციური პარტიების მიერ ნაკარნახევი. ესა თავის მოტყუება. ეს არის თავის მოტყუება, ეს არის სირაქლემას პოზაში ყოფნა, იმიტომ რომ კრიმინალი, რომელიც პოლიციო დავარცხნილი პოლიციური რეჟიმით სტატისტიკებში ჩანს, რომ მეტნაკლებად დაბალანსებული არის, ეს ამის სერიოზული რისკები არსებობს, რომ ამ მოხდეს უდიდესი აფეთქება, იმიტომ რომ ეს ადამიანები კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არიან ყოველგვარი პოლიტიკური, კულტურული და სოციალური პროცესებისგან გარიყულები. გიორგი, აი ერთ კითხვას კიდევ დაგისვათ, ჯერ დიდი მადლობა, რომ ეს ამომწურავთ პასუხობთ ჩვენ კითხვებს, ძალიან საინტერესოდ ვჩელობთ ამ თემაზე და საერთოდ კარგია, რომ სოციოლოგიაში რაღაც სოციოლოგიის მიმართულებაზე რაღაც ახალი ინტერესის სფეროები გაჩნდა, ესეთი სოციალური თემებით, ურბანული თემებით განპირობებულ და აღბეჭდილ საკითხებზე დაიწყეს სტუდენტებმა მსჯელობა. დიდი მადლობა მეორე გიორგისაც, რომ ერთმანეთს ზურგი გაუმაგრეთ და ეს საქმე გააკეთეთ. აი, რა მინდა კითხოთ, იცით? თქვენ ახსენეთ განათლების პრობლემა, ჯანდაცვის პრობლემა, პოლიტიკური გარიყვა, რადგან ხმას ვერ აძლევენ, ეკოლოგიურ პრობლემასთან დააკავშირეთ ეს საკითხი. აი, თქვენს კვლევაში იყო თუ არა ეს დეტალი, მე აღარ მახსოვს, მაგრამ კითხავთ. აი, კრიმინალთან მიმართება როგორ არის? იმიტომ რომ როგორც მე წამიკითხავს, ეს ფაველები და ეს ბიდონვილები არის ხოლმე კრიმინალთა თავშესაფარი და ზედმეტი პოლიციური კონტროლი ხანდახან აქედან გამომდინარეობს, იმიტომ რომ თუ შეხვალ ბიდონვილში, უკვე აღარ ვიღან გიპოვის, ქუჩები ქარ არის, არეულდაურეულია ყველაფერი. აი, კრიმინალთან დაკავშირებით რამე სტატისტიკა ხო არ არსებობს, ან აჭარაში პოლიციას ხო არ აქვს რაღაც განსაკუთრებული ინტერესი ამ დასახლების მიმართ, როგორც დამნაშავეთა თავშესაფრის მიმართ? ძალიან საინტერესოა. რა თქმა უნდა, ხა ისე არ წარმოვიდგინოთ, რომ აქ მდგომარეობა არის როგორც აი ბრაზილიურ ფაველებში, რომ შეიძლება კვლევარი დადგეს რისკის ქვეშ და აქ დადგეს სიცოცხლის რისკი. რა თქმა უნდა, არა, აბსოლუტური მიმღებლობა იყო და რა თქმა უნდა ჩვენ ისედაც გვიცნობდნენ ეს ადამიანები სხვა სივრცეებიდან, გვიცნობდნენ აუდიტორია 115-დან, გვიცნობდნენ მწვანე მუშტიდან და სხვა სოციალური მოძრაობებიდან და იყო აბსოლუტური მიმღებლობა, თუმცა ერთადერთი კვლევა საწყის ეტაპზე როგორც კი ვახსენე და როგორც ვახსენე იყო ის, რომ არსებობდა რისკები, რომ შესაძლო სოციალური დახმარებები მოხსნილიყო, მაგრამ მეორეს მხრივ ძალიან საინტერესოა ადგილობრივების დამოკიდებულებები და განწყობები ამ პოლიციური ტოტალური კონტროლის დრაკონული კანონების პირობებში, ხო? რა თქმა უნდა, იქ არის შემთხვევები, როცა უაპელაციოდ ყოველგვარი ახსნა განმარტებების გარეშე მიყავთ ადამიანები განყოფილებებში, ცემენ და თხოვენ ინფორმაციებს აი ამ მომხდარი ადგილზე მომხდარი რაღაც ფაქტების შესახებ და ეს არის რა თქმა უნდა უმძიმესი ამბავი, მაგრამ ერთი დეტალი უნდა ვახსენოთ. ცოტა ხნის წინ წავიკითხე ძალიან საინტერესო მოსაზრება ყველასთვის ცნობილი ქუიარ აქტივისტის შოთა ხინჩას მოსაზრება აი ამ პოლიციურ რეჟიმთან დაკავშირებით, ხო? გონი აღარ არის ეგეთი აქტივისტი, ცალკე დგას და მარტო აქტივისტია შოთა და ამითი კიდევ უფრო მეტ პატივისცემას იცავს. რა თქმა უნდა, უდიდეს პატივისცემას ვადასტურებ და აი ამ მოსაზრებაში ძალიან
საინტერესო რაღაც ჩანდა, რომლის დაკავშირებასაც მე ვეცდები ამოცნების ქალაქთან. Მოკლედ, ამოსაზრების მიხედვით შოთა ამბობდა იმას, რომ ძალიან მალე, როდესაც ეს საპოლიციო რეფორმები დაიწყება და როცა მოხდება მნიშვნელოვანი ჩავარდნების ამოსება და ამ სერვისების დახვეწა, ჩვენ მივიღებთ პოლიციელებს, რომლებიც ამ ტურისტულ კუნძულებზე ადამიანებს ზრდილობიან ათელაპარაკებიან, თქვენობით ელაპარაკებიან, მინივენებით გადაადგილებიან, ეკითხებიან იმას, სათვალი არ დაგიზიანდეთ, უფრთხილდებიან, წყალსაწოდებენ, მაგრამ და გვახსოვს გვახსოვს პოეტ რატიანის ამბავიც, უმძიმესი საკითხი და მეორეს მხრივ ჩვენ გვაქვს აი ეს ბიდონვილები, სადაც იმის გათვალისწინებით, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში წინააღმდეგობის კერების შექმნის მინიმალური შანსიც არსებობს, მინიმალური შანსი არ არსებობს, ეს იწვევს იმას, რომ პოლიცია ამეტებს თავის ძალებს ძალიან ხშირ შემთხვევაში, ძალიან ხშირად გადის კანონის მიღმა. იმის გათვალისწინებით, რომ მეინსტრიმ მედია ყურადღების ქვეშ არ აყენებს, იმის გათვალისწინებით, რომ პერიფერიაში მცხოვრები ადამიანები ცენტრისგან 200-300 კილომეტრით დაშორებული ადამიანები უფრო ნაკლები ფასი აქვთ, მოკლედ ძალიან რთული არის, რომ ეს ალკეული შემთხვევები გამოვავლინოთ და ჩვენამდე მოვიდეს, თბილისამდე მოვიდეს. და ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომ თბილისში, რომ აი ტურისტულ კუნძულზე ხვდებიან დავარცხნილი პოლიციელები და იქ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაციები, თუ ადგილობრივებს არ გავესაუბრებით და აქ არ დავაჯერებთ იმას, რომ ჩვენ არ ვართ რომელიმე სახელმწიფო ინსტიტუტის წარმომადგენელი, მოგვიყვნენ იმის შესახებ, თუ რა პრობლემის და რა დრაკონული კანონების წინაშე უწევთ ყოფნა. გიორგი, მოდით ნელ-ნელა გავიდეთ კენცეროში და დავამთავროთ ეს თემა, მაგრამ რამდენიმე კითხვა მაინც დაგვრჩა და ეს ამასაც უპასუხოთ. ნახეთ, ვიცით ჩვენ როგორ რეგიონი არის აჭარა. მის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი არის რელიგიური მრავალფეროვნება. და ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პატივსაცემი მუსლიმური თემი, ისლამის თემი არსებობს უძველესი აი ამ რეგიონში. აი რა ურთიერთდამოკიდებულება არსებობს, თქვათ, იქ მცხოვრებ ადამიანებსა და რელიგიურ ინსტიტუტებს შორის, არა მხოლოდ მუსლიმურ თემებს შორის, აი თქვათ, სხვა რელიგიურ თემებს შორის. აი რა კავშირებია, რა გავლენებია, ესეც ხო არ აღმოჩენილა თქვენი ყურადღების ფოკუსში? კი, კვლევის განმავლობაში ვეკითხებოდით ინტერვიუერებს სხვადასხვა რელიგიური ორგანიზაციებისგან იღებდნენ თუ არა დახმარებას და ეს იყო იმ ბლოკის შემადგენელი ნაწილი, სადაც ჩვენ გვინდოდა დაგვედგინა თუ რომელი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელი ცალკეული ადამიანები ან ბიზნესმენები ან სტრუქტურები ან ვინ აქცევდა ამ ადამიანებს ყურადღებას და ვინ იღებდა პასუხისგებლობას. და აქ მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ მუსლიმური თემი, რომელიც ძალიან აქტიურობს და მიდის ხოლმე სურსათ სანოვაგით და თავის რელიგიურ სივრცეში გაერთიანებულ ადამიანებს მნიშვნელოვან დახმარებებს უწევს. მაგრამ რა თქმა უნდა, ლევან, ეს არ არის საკმარისი და სახელმწიფოს პოლიტიკაც ზუსტად ის არის, რომ მას პოლიტიკა არ აქვს. და ძალიან საინტერესოა აღვნიშნოთ, რომ ამ ადამიანებს უწევთ ყოველდღიურ ბრძოლებთან, ჩაგვრებთან ინდივიდუალური სტრატეგიების შემუშავება. ანუ ის, რასაც სახელმწიფო უნდა ახორციელებდეს, ამ ადამიანების პასუხისგებლობას, ამ ადამიანებზე არის ეს პასუხისგებლობა და ეს კოლექტივიზმის მნიშვნელოვანი მახასიათებელიც შეიძლება რომ გამოყოთ ამ კვლევის პროცესში, როგორ უდგანან გვერდი და როგორ არის აბსოლუტურად მოხსნილი ბარიერი მართლმადიდებელ ქრისტიანებსა და მუსლიმი თემის წარმომადგენლებს შორის. ხო, ამდენად უპირატესია სოციალური პრობლემა. ეს რელიგიური განსხვავებულობა არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს ამ ადამიანებსთვის და ეს ძალიან საინტერესო დეტალია და დიდი მადლობა, რომ ეს აუხსნით. მოდით ბოლო კითხვა დავსვათ. აი თქვენ რა რეკომენდაციები გაქვთ
სახელმწიფოსთვის, ხო? ალბათ თქვენ საერთაშორისო პრეცედენტები შეისწავლეთ თქვენი კვლევის დროს და გაანალიზეთ აი ეს საკითხები, სხვაგან როგორ ცდილობენ ბიდონილების თუ ფაველების პრობლემების აღმოფხვრას. ლევონ, პირველი, ამაზე რა თქმა უნდა მსაპასუხი არ არსებობს, ამაზე რა თქმა უნდა ფორმულა არ არსებობს, როგორ შეიძლება ამ პრობლემის გადაჭრა, ამაზე რა თქმა უნდა არ უნდა დაუშვათ ის, რომ ბრაზილიური ფაველების კონტექსტი copy-paste-ით გადმოვიღოთ. ხო, პანაცეა არ არსებობს. მაგრამ პირველ რიგში, მაგრამ რა თქმა უნდა არსებობს ჩვენი ხედვები, თუ როგორ შეიძლება საწყის ეტაპზე ამ პრობლემების მოგვარება და ეს პრობლემა, ამ პრობლემის მოგვარება პირველ რიგში სახელმწიფომ უნდა დაიწყოს პრობლემის აღიარებით. ანუ სახელმწიფოს ინდიფერენტულმა პოლიტიკამ არ უნდა ეცადო სახელმწიფო რო ერთის მხრივ დააკონსერვოს, მეორეს მხრივ მარგინალიზების პოლიტიკა დაიწყოს და გამოიყენოს სხვადასხვა ჯგუფები იმისათვის, რომ ეს კოლექტიური სივრცე დაშალოს და მრავალ წერტილებად გააბნიოს ერთმანეთში და სერიოზული დაპირისპირებების წინაშე დააყენოს ეს ადამიანები. ხო, პირველ რიგში უნდა აღიაროს სახელმწიფომ ეს პრობლემა, რომ სერიოზული პრობლემაა და მეორე უმთავრესი საკითხი. აუცილებელია სახელმწიფომ დაიწყოს მნიშვნელოვანი კვლევის ჩატარება, რაოდენობრივი კვლევის ჩატარება, რომლის მიხედვითაც მოხდება ცალკეული ოჯახების იდენტიფიცირება და ამ ოჯახების მნიშვნელოვანი სოციალური საჭიროებების გამოყოფა. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ ვილაპარაკებთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეს. სხვა შემთხვევაში ეს იქნება წყლის ნაყვა, ერთჯერადი ჰუმანიტარული მისიებით ამ ადამიანებთან მისვლა, რაღაც 3 ნაფოტი შეშის მიტანა ან 50 ისა რა ქვია ტომარა და ალაფურშეტიდან შემოჩენილი საკვების მიტანა. ცნობიერების და ცნობიერების ამაღლება და ინგლისურში ამ ადამიანების დატრეინინგება და გენდერულ კვოტებზე მათთან საუბარი. იქნება სისულელე. აუცილებლად ეს უნდა. სისულელე არა გიორგი, ეს იქნება ძალადობა ამ ადამიანებს. როდესაც ადამიანებს აქვს პირველადი სოციალური პრობლემები და შენელაპარაკები იმ მებზე რომელიც მისთვის არის მეათე ხარისხოვანი და მხოლოდ ელიტიზმის გამოვლენა. ეს არის ძალადობის ფორმა. კი, ასე რომ პირველი რაც დავსახეთ და რა განწყობებით ჩვენ თავარია ვაღიაროთ პრობლემა. თავარი არის ვაღიაროთ პრობლემა. მეორე შემთხვევაში აუცილებლად შეიქმნას კომისია კვალიფიციური კადრებით, რა თქმა უნდა, რომელიც ჩავა და გამოიკვლევს თითოეული ოჯახის აუცილებელ საჭიროებებს და მოხდება იმ ადამიანების იდენტიფიცირებაც, რომლებსაც აქვთ ეს კაპიტალური ნაგებობები აშენებული და რა თქმა უნდა მოხდება გამიჯნა, ვის ჭირდება მინიმალური საცხოვრებელი, ვის ჭირდება სამსახური, ვინ არის ბანკებისგან დაზარალებული, ვინ განიცდის ჩაგვრას და ექსპლუატაციას ამ შავი შემაძრწუნებელი სამუშაო პირობების ძიების პროცესში და აი ამის შემდგომ უნდა დავიწყოთ ლაპარაკი იმ სტრატეგიებზე, თუ როგორ მოხდება ადგილზე მოხდება ამ კორპუსების აშენება და ამ ადამიანების საცხოვრებლით დაკმაყოფილება, თუ აი ესე ერთჯერადი ოღონ არა მინიმალური 25000 ლარიანი კომპენსაციით, რომელიც რა თქმა უნდა იმ სივრცეში მიწების სიძვირე საერთოდ არ არის საკმარისი იმისთვის, რომ სახლი აშენო და სახნავსათესი მიწა შეიძინო და ბოლო რაღაცის აღნიშნვა მინდა, თუ სახელმწიფო რაც დრო გადის მით უფრო წვავდება აი ეს კრიზისები და მე არ გამომრიცხავ, რომ უახლოეს მომავალში დიდი სოციალური აფეთქების წინაშე დავდგეთ და მერე სახელმწიფომ აღარ უნდა მოიტყუოს თავისი თავი და მერე ჩვენ ყველამ უნდა გავუსწოროთ ამ პრობლემას თვალი. თავი ჩვენი მიზანი აქ ჩასვლის იყო ის, რომ იქიდან წამოგვეღო ინფორმაცია, დაგვემუშავებინა და ეს საკითხი დაგვეყენებინა პოლიტიკის დღის წესრიგში, იმიტომ რომ ამ ადამიანებს აუცილებლად ჭირდებათ დახმარება და იმის გათვალისწინებით, რომ რამდენიმე ქალაქი არსებობს დღეს საქართველოს სადაც სამშენებლო ბუმმა რაც თბილისში მოხდა შეიძლება გადაინაცვლოს, ეს ველური урბანული კაპიტალიზმის პირობებში, როცა მიმდინარეობს ცენტრალური უბნების დამახინჯება და გენოციდი, როგორც ჩვენი მეგობრები ამბობენ, გადაინაცვლებს აუცილებლად და დაწყებულია კიდეც ამის გადანაცვლება ქუთაისში, ბათუმში და აუცილებლად მოხდება ამ ადამიანების გარეუბნებში მობილიზება და ისევე ეს
ერთი მჭიდრო დასახლებებში შესვლა რამდენადაც და გამოსვლა მერე ქუჩაში ბათუმის აჯანყების სახით. არსებობს შანსი, რომ სამსახური მოიძიონ. რა თქმა უნდა, ძალიან ლოგიკურია იმის თქმა, რომ გამომსვლელები ამ ოცნების ქალაქიდან გამომსვლელები არიან ძალიან ცოტა და უმცირესობაში და ყოველდღიურად ხდება ახალი ტერიტორიების ათვისება და ფაქტებს რო დავაკვირდეთ, ხო რაც კვლევით დასაწყისში აღნიშნეთ, 2012 წლის 1 ოქტომბერს ჩვენ ვხედავთ 50 ოჯახს და 1 ჰექტარ ტერიტორიას და 2017 წლის პირობებში ჩვენ ვხედავთ 3000 ოჯახს 17 ჰექტარ ტერიტორიაზე და თან იმას თუ არა ისიც ახსენიშნავია, რომ ის ტერიტორიის გარკვეული ნაწილი, გარკვეული სივრცე, სადაც ეს ადამიანები ცხოვრობენ, არის სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი სტრატეგიული ადგილი, რადგან აქ უნდა მოხდეს ავტობანის გაყვანა და ეს მნიშვნელოვანი ბარიერის შესაძლებლობა იქნება. ყოველ დღე ხდება საპროტესტო აქციები, მე ვადევნებ რეგიონალურ ტელევიზიებს თვალყურს, ყოველ დღე ხდება გამოსვლები, დემონსტრაციები, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ წამგებიანია ამ ადამიანებთან კომუნიკაცია, რადგან არჩევნებზე ესენი ვერ მოვლენ და შენ ნომერს, საარჩევნო ნომერს ვერ შემოხაზავენ, ხდება ამ ადამიანების უკულებო. დიდი მადლობა გიორგი ამ შესანიშნავი კვლევის პრეზენტაციისთვის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გიორგი ბაცგარაძეს, რომელიც ამ კვლევის თანაავტორი გახლავთ და დიდი მადლობა, რომ ეს საქმე თქვენ გააკეთეთ უსასყიდლოდ უნივერსიტეტის თუ სხვა სტრუქტურების ყოველგვარი მხარდაჭერის გარეშე, მარტო ფაქტობრივად შიშველი ხელებით და მადლობას ნამდვილად ვერ გადაუხდით იმ ადამიანებს, რომლებაც ვერ დაინახეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციოლოგიის კათედრაზე თქვენი ეს მონდომება, მათ ჩვენც მოგკითხავთ და ღმერთიც მოგკითხავს პასუხს აი ამ კითხვებზე. ასე რომ მეგობრებო, ალბათ დაფიქრდებით იმაზე, რომ ამ ქვეყანაში მარტო არა ვართ, ცენტრალური უბნების და გარე უბნების მიღმა კიდევ არსებობენ კიდე უფრო მძიმე მდგომარეობაში არსებული სუბურბანული დასახლებები, მათ აქვთ სპეციფიკური პრობლემები და იმედიოდ ესმე გამოვა ესეთი მწყობრი პუბლიკაცია, რომელიც ყველა ამ პრობლემას თავს მოუყრის და სისტემატიზებულად წარმოადგენს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.